უნდა ვიწანწალო ახალ წელს სხვაგან. დედაჩემის სახლია სხვაგან. კი, მაგრამ არ გეცოდება ის ქალი მარტო რომაა. მანამდე ხომ ცხოვრობდა ქმარშვილთან. ჭკუა გაქვს ხმა შენ? მთელ ოჯახს ყოფნის შენი ჭკუა. აბა რა უნდა გითხრა? რა უნდა გითხრა? რა უნდა მითხრა? წინ და წინ ვიცი რასაც მეტყვი. ოხ, ეს ხალხი არ იყოს, აქ გეტყოდი მე შენ რამესა. კი, მაგრამ რატომ ელაპარაკები ასე აქტივით, რატომ? შენ თვითონ როგორ ელაპარაკებოდი მამაჩემს? მამა შენი რა კაცია? მამა შენი დებჯენერატია. შენ თვითონ რისი მაქნისი ხარ? რისი მაქნისი ხარ შენ თვითონ? რა გაყვირებს რა? ხალხის მაინც არ გცხონია, რა გაყვირებს? სახლში მე ვაკეთებ ყველაფერს. ხო, მე არაფერს არ ვაკეთებ. კი. ტირანი ხარ. მაიძულებ გავაკეთო ის, რაც მე არ მსურს. მე მსურს ახალი წელი გავატარო მშობელ დედასთან. დედასთან? დიახ, დედასთან. სულ არ ხარ? ჩამოსულიყო ბატონო, ჩამოსულიყო. რატო არ ჩამოვიდა? რო ჩამოვიდა, რა გაუკეთე? უსირცხვილო! მიდი, იყვირე, გააგებინე ხალხს. საქმეს შენ არ კადრულობ ჟღაბნი რაღაცეებს. რანაირად შეიძლება შენ ჩემი ცოლი იყო? რა მაქვს შენთან საერთო რა მაქვს? ლოგი, სხვანაირად ლაპარაკობ. აქამდე სად იყავი? ახალი წლის ღამეს რომ გაგახსენდა დედა შენი. საახალწლო ფული არა გაქვს და მის კისერზე გინდა გადახვიდე. გადი ახლა მე გადა. წავალ? შენ გონია ვერ წავალ? ლექსო! ჩართე! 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 კარგია! ხო. მე ყოველღამე ფერად სიზმრებს ხედავ. მე იმ ფერად სიზმრებში ლამაზ რაღაცეებს ხედავ. ლამაზ ველებს, ლამაზ ზღვებს და ლამაზ გოგოებს. რა უცნაური ბიჭია რა. ასეთი რომ მიმართება. ანე, წადი და მეიტანე პური. ნუ მომკლავთ ამ ახალ წელიწადს მშირ. არ წავალ, არა. ოიმე რატო შვილო, წადი, წადი, აბა მოხდე. ამენები გოგო, არ წავალ, ვერ წავალ. ადი რა მოგივიდა ადამიანი ყავს და მოუტანე ქალს. ჩემი ჭამეს გული? ბიჭი შენ მშობლები არ ყავს? დედა მყავს მარტო. მამით ობოლი ხარ შვილო? კი. შვილო, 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 შვილო. დედის ერთა ხარ. ხო. ქალაქში მარტო გიშვენს. მე ყველგან მარტო დავდივარ. ჭირიმე ნენა შენი. ვინ დავი ამანებენი რა მოდი პრობლემები. აი რა გინდა? რა გინდა? 2000 რა ჯობია ჯობია არ ჯობია. ჯობია გოგო. ვიცა ბიჭი ბატონო აი ბიჭი ბატონო ჯობია ბიჭო. რა უნდა გელაპარაკო კინოში მაინც რა გინდა სოფილონი აი რა ხელა მკერდი გონე. ეი ეი დაიცე გავიდა მანებენი. ის რომ აი შენ კი 20 სათიანი დავიზალოთ გინდა დავიზალოთ. რა იცი მოდი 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 ფინეს მოდი მოდი აქ მოდი მოდი მოიცა მოდი მოიცა სად მიდიხარ რა მოგივიდა მოდი მოიცა აი ხა ვკითხო რომელი ჯობია ბრიჯის მარჯვე ჯობია სოფილონი ხო დაიცა თავი დაანებე ვა ე ლექსო! ლექსო! რატომ გამორთე სინათლე? აი, აი, ჩაქრის. შენ ევლოღა რა უნდა იყოს? რამდენი წელია შენ ამ ავტოსადგურიდან ვეღარ ახშენ. ლექსო! ლექსო! ორი ქენა უნდა იყოს. აი ისეთი ლამაზი გამატარე, გამატარე, გამატარე. არა ვყიდ. არ დაიწყე წარმოგიდგენია. აი, დავსვი, ქალო. ფინეს წამო ფინეს შენ დამხედო. რა ღირს თქვენი ნიოი? დავწვი. კაცო, შენ გეუბნები არ გესმის? დამხარე, არა ვყიდი მე. ქალო. დადეს აქ, დადეს, სასტუმროზე დადეს. რა მოხდა ქალბატონო? კილო ნახევარია ქალბატონია მოწმე. ნამდვილად მოწმება, კილო ნახევარი. კილო ნახევარი. რა გააჭირე, აი ნახე ქალბატონო. შენი ორი კილო, ორი კილოა, ორი. ორი კილო. კი არა კილო ნახევარი. ნახევარი კილო აკლია. და რა გადაუყარე ეგ თმას. ვიბრძანდი, არ გინდა თქვენ ვაშლი. ერდა სიზმრებაზე მოვასალინე, ყველაფერი მაი. დედა, აბა სვენებს სვენებით სიზმარი არ გამეგონია. თქვენ მართლა გონიათ დამესიზმრა. აბა? ხშირად მემართება ასე. შემემთხვევა რამე და მგონია დამესიზმრა. ან დამე. უყურე შენ? რა აბა? ნახე, მეიტანე? რა შენ რა მოგივიდა? არაფერი, არაფერი. ხომ არ იცი? კი, მეც ვეძებ, მაგრამ იპოვისადმი. ანენა გამომართვე. გამომართვე, ნუ მსხველი. ახლა ჭამა კი არა, ქურდობა რა, ასე მსხველი. რა გამომართვე შენ რა გადაგემართა. აგაგე, შენ მიეცი. მიეცი ნენა, მიეცი. კაი, კაი. მასე უნდა გქონდა, აბა რა, უნდა გიყვარდეთ ერთმანეთი, უნდა მიეფეროთ ერთმანეთს, უნდა გაახაროთ. თქვენია შვილებო სიცოცხლე, თქვენ უნდა იმეფოთ ამ ქვეყანაზე. ახლა ჩემს კამფეტზეც გავუსინჯოთ გემო. რა მწარეა თქვენი ხვიტი, ქალბატონო ეკატერინე? დაგახურა მამა. მომკლავს, მომკლავს, მომკლავს. აი, ცეცხლს შემინთებს, ცეცხლს. იქმა ხომ არ გიკმინა? დედა, ისე უარესია რა თქმა არ გამგიკმენა. ბიჭი, რომელი საათია ახლა? საათი რომელია ბატონო? ახლა ჩემო ბატონო 4:01 21 22 წამი. თქვენთან რომელი საათია ჩემო ბატონო? აი, ჩემთან? დიახ. ჩემთან 6:01. საერთოდ გვაქვს ახლა ჩვენ საქმე რა? 1 2 3. გეისწორე ქუდი? აი ასე. ჩვენი ერი ყველაზე ძველი ერია მთელ მსოფლიოში. რას ლაპარაკობ, კაცო? ჩვენ ქრისტიანობა მივიღეთ მესამე საუკუნეში. ქრისტეს დაბადებამდე? ეს როგორ? როგორ შეიძლება? ვინ გითხრათ? როგორ? აი ეგრე. ჩვენ ხო ძმები ვართ არა? ძმები ვართ. არა. ლევან მოდი აქეთ. მომეცი. ნუ თუ ვერ გავითენებთ ახალ წელს საკუთარ ჭერქნაში. შევეკითხოთ რა იქნება ესაა ჩვენი ავტობუსი? შევეკითხოთ ეგ იქნება ესაა ჩვენი ავტობუსი? ქალბატონო. დიახ. თუ გნებავთ ავტობუსს შევეკითხეთ. სხვა გამოსავალი არ არსებობს. ამდენი ხალხი აქ არა ქალბატონო და არავინ არაფერი არ იცის. შევეკითხები ბატონო ავტობუსს. ხომ შეიძლება ჩვენი იყოს? მოხლო მიჩანე ვარ დაში. დედა ვატი. დავიღუპეთ. დავრჩით ახალ წელს გარეთ. რაც ყადა ღუპულს არ გავხარო. მეტანი ყაჩაღ-ჯალაყები გაქვს. შენ აქ შეიხედე ბიძი, აქ. მან რენტგენიც ვერ გაარჩევს ვერაფერს. რენტგენი რას გაარჩევს? კაცმა თუ არ გაარჩიე. რა გავარჩიე მე? შენ? შენ ხარ კაცი? არ ვარ კაცი? კაცი კი ხარ, მაგრამ რა, მაგრამ? ფუ. რაც მინდოდა ამდენი მოქლომი რო ვიყიდი. გინდოდა, გინდოდა. გაკეტავ ყველაფერს. ამდენი კვერცხი ვიზარალე, ესაა საქმე. მაგრამ ხა. რა შენს პატრონს? რა გინდა? რა სიტყვა დასაცოდავი ბაბუა შენი? რა გინდა რა? მწვანილი. ქალაქიდან სოფელში რომ მიგადე. კითხო რა რა, მაგ შენი მოგმეჭვისა, მომეც. შენი ნერვების საშლა მინდა ახლა მეტი. გამეწეპა ხელები ამ. ღმერთო, ღმერთო, ნუ თუ არ შეიძლება გავიგოთ, გავა თუ არა ეს ავტობუსი დღეს? რომელი საათია ნეტა? მაგათი დედა ვატირე მე. მაგათი დედა ფუშ, ისი ბიჭო. სად. თავად ჩამოვკიდებდი ამ ბოძებზე. ვის? ყველა დამნაშავე. მაგათ მოსვლამდე არაფერი გეტკინა შენ. იმდენია დამნაშავე, ყველა მართალია. დავიტოვე ბიჭო. აი წამწყვეტი. ეგ იმ დროს იმ მანქანას შენი ბიძაშვილი დაგტოვა ახალ წელს ქუჩაში. რა? დამინტრევს და მიყიდის ახალს. მე შენ გეტყვი გაუჭირდება ახლის ყიდვა თუ რა, ხორცის გეგმა შეასრულა. ახლა მე მაცალედ უნდა ვიგრიალო, მაგის დედა ვატირე. რისი გეგმა შეასრულა? ხორცის გეგმა. კი, ქაღალდზე. შეგვამჩნიეს. გაიგებ ბატონო, ჩვენი მიმართულებით ავტობუსის ბანდიტები გამოჩინილან და მთელი გზა ჩეკრული. რა უნდათ? მე რა ვიცი, აი, ხვდებიან და ცარცვავენ. ეს როგორ? აი, დედიშობილად ტოვებენ. ვა! მაშ. დამა. ორი დამა. და ორი ტუზი. მალადეც რა. მოდი ისე უნდა როგორ ადე? აი ეს რას უყაჩები? Ой, вы меня так выручили. Спасибо. До свидания. ერთი, ორი, სამი. Скажите, когда автобус пойдет на заправку? Ой, спасибо. Ведь это главный автовокзал? Нет, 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 это пригородная станция. Что? Как же так? Как же это так? მოვწდი აქედან, მოვწდი. წადი აქედან. წადი აქედან. უბედური ვარშნაცველში. ბოდიში ბაბუებო. ოხ. რა გნებავთ? ჩიჩმა სადაა აქანა? ბატონო? ფეხსალაკი. ახ, ტუალეტი? აი მიბრძანდით იქ და შედით. მეორეში თუ არა მესამე კარებში. რა გაშენად ღმერთო. კიდევ ბოდიში ბაბუებო. ის მესამე კარები დაკეტილი რომაა? მაშინ. ჰა. მაშინ მიბრძანდით იქ ხევში. ჰა. რამდენი კილოა ბიჭო? ორი კილოა, ორი. რა არის ორი კილოში აფერის? მაიცა! ვის ურტყავს? შენ გირტყავ, შენ სამსახუროვანი მოვალეობის შესრულების დროს მირტყავ. ამოდი, ამოდი! დაიშალეთ, დაიშალეთ ახლა. მოდი, მიშვი! მოდი აქ. მოდი, მოდი! მოდი აქ, ამოდი განყოფილებაში გავაკოთ ყველაფერს. რა უნდათ ამ საწყალი კაცისაგან? გამყიდველია დამნაშავე. მიდი უთხრა. უთხარი, მიდი. ლექსო! ჩამოუშვი, ჩამოუშვი! ასი, ასი! აი აქ დავბრძანდით, დედა. უშვილო. ეს არ წაიქცეს. დათო. არა, მადლობ, აი, არა, არ არის საჭირო. არა. გამომართვე. არა, არა, არა. ერთ კვირაში ჩვენი ზრახა ხმას მოიგებს. სახლის მასალას ნელ-ნელა ვაგროვებ. მერე დედა. შენი ჩემი მკალ შვილო. ჩემი ძმარი რატო გვირს? სად გძინავს იმ სინასწეში, რომ გაცივდე? ეგ არაფერია. დათო. დიახ, დედა. წამოსულიყავ იქება ცოტა ხან სახლში. აღარ უნდა დაანებო ასეთ ლაპარაკს თავი. მე თუ გონია რომ ასე ადვილია თბილისში სამუშაოს შოვნა. ხო მართლა, წეღან აქეთ რომ მოვდიოდი, გზის გადაღმა პატარა მაღაზიას მოვკარე თვალი. ნახავ ეგ ნასკებია და გიყიდი. მაგის მეტი რა მაქვს დედი? მე ვერ ვნახე შვილო. რა ჩემი ბრალია რა ვერ ვნახე? წავალ მაინც შევათვალიერებ, ავტობუსი მაინც არა შანს ჯერ. აი იქ ადგას. ეგ ჩვენი არ უნდა იყოს. მაგას ნუ მიგავს ჩემთან. რატო? რა ვიცი, არ მოგტაცო. ვერ მომტაცებ შვილო. მოგიპარა, რა ვიცი. ხო, კარგი, კარგი. დაჯექი და გავაგზავნე. ოი ნენა, ოი ნენა მოგვიგალე. მიშველეთ რა. დედა, დედა, მომკლავს, მომკლავს, ნამდვილად მერდია. რომელი საათია ახლა? ახლა ჩემო ბატონო და ქალბატონო 45 წუთი 27 და ნახევარი 28. გაიქცე, ავტობუსი მოვიდა თუ არა? მოსულა, მოსულა. გაეტი. Скажите, скажите, любезный, ваш автобус подоспеет в Самтредию, к поезду Кутаиси-Сочи? Чего тебе? Скажите, автобус проедет Самтредию или нет? Что Самтредия? Самтредию. Да. Проедете, спрашиваю? Да, в самом Кутаиси проедем. Да нет же. Что нет, слушай, что нет? Будешь еще меня учить. Ну что вы, уважаемый, я совсем не собираюсь Я вас говорю, учить. проедем, а ты говоришь, не проедем. Да нет же. Что вы, уважаемый, я совсем не собираюсь вас учить. Я говорю, проедем, а ты говоришь, нет. Но мне не надо в Кутаиси. А что тебе надо? Понимаете, мне надо встретиться в Самтредии. Тогда на кой черт тебе Кутаиси? Ни на кой. Слушай, что ты ко мне прицепилась? Понимаете, мне надо встретиться на Самтредском перроне с человеком, едущим поездом А в другом месте нельзя встретиться? Нет! Мы с ним так... Встретишься, если в дороге не задержимся. Боже мой. Товарищ водитель, вы же работаете по расписанию. Простите, а что нас может задержать? Слушай, ты человек или кто? Иди занимай свое место. Откуда я знаю, что нас может задержать? Вот спроси у него. Да что же это такое? Что же это такое? ჩადიდი! ჩადიდი! ჩადიდი რო გეუბნები! ჩადი! შენ ადი ავტობუსში და უკან არ მოიხედო. სად მიდიხარ, გოგო, სად? შემიძლია პრეზიდენტ სად ეძებდი? აბა! წავედ ახლა, იახში, აბა ჰე! ჯიგართო მუცას გავმარ. რა შენია აქ რატო? არ გაგხუტო ახლა გაგხუტო. როგორ რა მიხარ? ხალხს რო გაცდევინა მომდენი ხანი რა გვინდა? რათაც გეუბნება? რატომ და მაგ რო ჩამოგიგებ მერე მიკვდები რა? ვაიმე რეისა კაცო. აბა მომეხმარე. ხალხი ვარ აგენებო. ჩაუდგები სად გაკეთებდა კაცა ახალი წელი დადგება. შინ უკეხარ კაცო მიდი აი ჩვენზე კი მაგრამ კაცა ახალი წელი აი აი მიდი გამოდი აქეთ გამოდი აქეთ აი ამ ეს ხანჯი ამას მოუხადე მადლობა. მოუხადე მადლობა. მოუხადე მოუხადე რა ბოდიში. აგიდე ჩემოდანი გადავიდე მე მო. აი ჩემოდანი უზრდელი, გამსკდარა სადღაც და თავს გვჭრის აქ ქართველებს უცხო ადამიანთა. ხილა თუ შეიძლება. Ничего такого. Господи, скажите, который час? Сейчас 7 минут 8 с половиной 8 секунд 6. Спасибо. ფრთხილად რა, დაკავებული მაქვს ადგილები. Дорогая. შენ ამას მოშორდი, მე იქით წავალ. რა ხდება, ა? ამოდით ნუ ხარ, ამოდით. დინამო არა. დინამო. რა შვებით კაცო, აღარ მივდივარ? დავწით ახალ ზღვაში. ძალიან ბოდიში კი მოვიცი პატივცემულო, მაგრამ უნდა მაცალე გოგო, მაცალე და ამოღონე რა თქმა უნდა, ძალიან ხელად მეტყვი ჯერ მოდით საქმის კურსში. რა კიდე კაცო? რა იყო შენ კაცო? ნუ კი არ ვარ. გითხარი ხომ არ მიგმენია? არაფერი არა. არაფერი ხო? კაცებმა იჩხუბეს რა. კაცი იმისა უნდა იჩხუბოს. არა არა არა. ამოდი, ამოდი, ამოვალ ახლა მე ვარ ქალბატონო, დიდი ნაგერი კაცი მოდის და უჭირს სიარული, მინდოდა მეთქვა, აქეთ მომწევთ ბატონო და აქ აქეთ მომწევთ, აქეთ, აქეთ. გამარჯობა. თქვენ ჩვენ კეთი ადამიან ბადაჯი მოხვევა ხეჭანას. ქიმაზოჯი ჩქი მეზოშა. დიმშუმა ტერი ჯინშენ არძაკ. ადი ბიძიკო, მადლობე. ადი კაცო ხო, ადი. სახაჭანას მაფერქენ და ყუდეს როდედო ანჭი შას მიგინებოდა ასე. აი ერთი ხო კაცო, დაჯეგი მან დაჯეგი რა. მართალია გავიქაბეთ, მაგრამ რა გვიშავს? ფრეია ხაჭანა შეხამე. ბოლო და ბოლოს მივიდივარ თუ არა გამაგებინეთ დამაჯინე ერთი დამაჯინე. მოდი, მოდი. სად არის გოგე? გეიგე საქმე. შეოსურები თეზმას რაგადანან ჩქი კოჩემს მოვქიმინათ ა? ონჯღორე ვარენ ოთენა. მართალია, მართალია, წაი, ძმაო, თუ მიდიხარ, თორე ამოვიდა სული ცვის. არ ვარ, ჩვენ რაღაცა ხალხი თუ რა მოგივიდა? ორი ტუზი დაგვეცა მთლად. ორი ტუზი აჩკო. აი რა კაცო, იქ მომაშავე. აქ ბატონო და მთლად მინისტრის გვერდით მოხვდი მე ნამდვილად. დედა თქვენ სახეზე გატყობ, ჩაის საკილზე ბრძანდებოდით დედაქალაქში ნამდვილად. ა. ეს ხუფუნიას წერილთან დაკავშირებით მეკითხებით ალბათ. დავთანხმდებით დიდებული ქალი ვხავთ ჩვენ. ეგრედებს. როგორ? იმას რომ არ დაეწერა ის წერილი, რა ეშველებოდა ჩვენს ქართულ ჩაის? მალე ალბათ ფაბრიკამ მის მაგივრად ცემენტს გამოუშენდა. ხო, ძალიან გამოჩნდა ხალხი. ქვევს ყიან ჩაიში ქვევს. რა მშვენიერი ნაძვისხია. ნეილონისა? ეს რა მითხრა, ნეილონისა, აბა ნამდვილად ვინ გამოგატანს დედაქალაქი და უეჭველად უნდა ამაღდეს ჩაის ხარისხი. მაგრამ რა გინდა, გეგმა იზრდება და რაფერია. ჩაის საქმე ისეთია, რომ ან ერთი უნდა იყოს, ან მეორე. ახლა თვალებსაც იყადა, პომადასაც ისვამენ და 200-300 კილოგრამს. კი, მაგრამ ვერ გამიგია, რა არის პომადაში ცუდი? არაფერი, ქალბატონო, ჩვენ რომ ჩაის პომადა და პუდრი რომ წავუსვათ, ახლა მისი ხარისხი ამით ამაღლდება თუ რა არის? მე ჩაიზე არ ვლაპარაკობ. აბა პომადიანი ქალი თუ ჩემ მე ძალიან მიყვარს. სასწაული და სასწაული გელაპარაკე. შევხვდეთ ახალ წელს საკუთარ სახლებში. ნუ დავიბადებთ ცუდს. ახალ წლამდე დაგვრჩა, როგორც იტყვიან, ქიდზე ჩამოსათვლელი წამები. თქვენ რა გაქვთ თითებზე დათვლილი მე არ ვიცი. მე ჩემი გრაფიკი მაქვს. მოვედი! ირმე შენი! რას მიშვებით რა? მალე რა, მალე რა. გაღე! სადა ხართ აქამდე ლამის შეჭამოს ხალხმა? ე სადა ხარ? აი ო, ნუ ყვირი ხარ, არ გაიგო. ხალხი ფეხებზე მკიდია. ნელა, ნელა რა. მოვი! გაგიდე. გამარჯობა. გაგიმარჯოს. საბარგული არ შეიძლება. რატო? არ შეიძლება და იმიტომ ბევრს გაიგებ, მალე დაბერდე. მიდი რა, მიდი თუ კაცო რა. მოკიდე ხელი. გაღე. ე ბიჭო რა. გითხრათ რა. ამათ ყბაში ჩამაგდეთ რა. ადამიანმა სულ უნდა იცხოვროს და იცხოვროს. ყველაფერი ბევრი გვაქვს. სად იყო წინათ ამდენი მანქანა? ტრანსპორტი. ახლა ეს მანქანაო, ეს მატარებელიო, ეს თვითმნავიო. მალე კოსმოსში წავალ და ის იქნება. Просто ума не приложу, куда делся этот водитель? Ой, он же там. კაცი, არა მცველა. გამოგრძო თამაში. თუ შეიძლება გამატარეთ რა. გამატარე ძვირფასო. მომიცი ჩემოდანი. აი დედა. აქ დავიდგა მუხლებზე. გვაპატიეთ ბატონო ჩემო, ყურადღება დაგიპანტეთ. ხო, კარგი, შენ წადი. წადი, მე კარგათა ვარ. აბა შენც. აბა, მოდი. კარგად იყავი. მშვიდობა თქვენ და მადია. ჩემოდანს უფრო მალე სცემენ ვიდრე ქალს. რომ მკითხო კაცია და შარვალი აცვია. ადრე ბიჭო, რა იყო ამდენი? რა არის ეხლა სად ჯანდაბაში წავიდა? რატომ აღარ მიდი? დავიჯერთ, დავგვიანდით. დავიძრათ ბატონო, დავიძრათ, დავგვიანდით. თუ ეგრე იყაყანებთ, სულ არ წავალ. ბოლოს და ბოლოს მიყვარს მანქანა თუ არა? მე რა ვიცი, მე რასაც უნდა შევდე, იმას ავშვებ. ხალხი ვართ ჩვენ არ უნდა. თუ ეგრეა, მიდით და თქვენ წაიყვანეთ. ბიჭოს! რაიო? ერთი ადგილზე. ძიგ-ძიგ, შენ წაიყვანეო. რაიო? შენ წაიყვანე მანქანაო. მე წივიყვანო? დედა მომკლავს, მომკლავს, ბერდია მომკლავს. რაშია საქმე? ვაიმე? არაფერია ბატონო. არა, არა ნენა, შენ არა ნენა, შენ არა, დეიცინე, დეიცინე ნენა, დეიცინე უკეთესია. დიუ რაღა. რა არის ეს? შევიდე ერთი სახლში. ჩამიყვანეთ ერთი სახლში. ლევან, მოდი აქ, მოდი. ბატონო, როგორ არის მაგეთ საქმეები? ხომ ხარ მაგრად? თქვენი ჭირი დამაგვიანდა რა რა ძალიან. კარგით რა ბოლოს და ბოლოს რა ადამიანურობაა კაცო. კაცო, ახალ წელს არ გინდათ სახლებში შეხვდეთ? ადამიანები და დაანებეთ მაშინ მაგას თავი. კაცო გაგება. იბრძანდით ადგილზე ქალბატონო. რა ვქნა, რა ვქნა. კაცო, ბოლოს და ბოლოს გამაგებინეთ, ჩვენ ადამიანები ვართ? ჰა? არ გააჭირა ძალიან. ეს აღმაშფოთებელი ფაქტია. გილოცავთ ახალ წელს! გილოცავთ! Посмотрите, посмотрите, какое место! მე გავივაძეთ. გმადლობთ. სად ვარ გემსახურება? ჯიგარო, ერთი ადგილი დამითმე. რატო? შენთვის სულ ერთი არ არის სად დაჯდები აქ თუ იქ, კატიქი კაცი არა ხარ, რა მოგივიდა. რატო გენაცვალე? ადე რა ვაჟკაცურად. მაშინ ერთ ქალი გამოვატარე. წამოდი. კი ბატონო, წამოყვება სემო. წავა. არც შენ გეკითხები ისე წავა. შენ გაჩერდი. მე მაცალე. არ გინდათ ეხლა ბაზარი არ ღირს. სად ხარ ბიჭი თხა? ეს არის ბიჭო თხა. შენ თვითონ ხარ თხა. აბა აბა. ეს არის ბატკანი მალე. ხო, ბატკანი ვით თხა. მე არ ვიცი ბატკანი ვით თხა თუ თხასავით ბატკანი მე მინესასთან მივდივარ თერჯოლაში. თერჯოლაში მივდივარ მინესასთან. ქვისლია ჩემი. ყუზებს ასრულებს. ერთი ორი ყურება კიდე და ეგ არის. იცი რა ფულებია მაში? აი ეგრე ყრია ჩიჭ. თქვენი ბრალი რა გინდა ჩემთან? ცოლია მისი. თქვენ თავადაც თავად ჩვენებური ბრძანდებით ალბათ. რა თქმა უნდა ვიცნობდეთ ერთმანეთს. მე ნომადი გახლავართ ფილია, შიმპანზაში ვცხოვრობ. ძველი ეკლესია ხომ იცით? აი იმის იქითეთი 100 მეტრის დაშვერებით ვარ. თქვენ ხომ ხართ ბანძაში ნამყოფი? არა. როგორ? თქვენ ბანძაში არ ხართ ნამყოფი, ა? ვერ დავიჯერებ მე მაგას. რატო? როგორ შეიძლება თქვენ ბანძაში არ იყოთ ნამყოფი, ა? მაგრამ ამჯერად არა უშავს. მიპატიებია. იცოდე. ამაღამ ახალ წელს ჩემ ჭერქვეშ უნდა შეხვდეთ ბანძაში. რაღაცა რაღაცა. ქართველები არა ვარ, არის. ახ, თქვენ ალბათ არა, ცოლ-შვილი მყავს სიდეთთან სამურზაყანოში. ახ, მეუღლე ყოლია ჩვენებური. პოლონელია. აი ეს რაღაცა რამ წაგიყვანე ჯერ როგორ გზაში არ შეხვდა ჩვენ როგორ გვაქვს რა. არა, როგორ არ შემხვდა, მაგრამ ახ, ალბათ სიდედრი ყოლება ჩვენებური. სამწუხაროდ ისიც პოლონელია. რატომ დავძაბარ? მე ძალიან მიყვარს პოლონელები. ისინი ჩვენი ძმები და დები არიან, ეს კურტკა, აგერა ესეც პოლონურია. ბატონი, ენა მინისტრო არ მოჯღნელნი მდგარე. მათი ფიქრენდი, მაგრამ ვაგერა გადუდი. შკენი დროს სახეთი ძნეირე კოჩის ჩინება. გვაჩერებენ. მილიცია დგას. რა გვეშველება? რა გვეშველება? ახლა თუ დაიწყეს ბილეთების შემოწმება, შენ მომიკვდი, შენ დაგმარხე. გითხარი თუ არა იყიდებ მეთქი. სად ვიყიდე ახლა? კასა გაკეტილი იყო და ბაზარში ვერ ვიყიდი ახლა ბილეთს მე. რა ხდება? რა ხდება? Товарищ командир, все готово. ჩქარა, ისედაც დავაგვიანე. დაღამებამდე უნდა გადავიდე უღელტეხილზე. რა ხდება ბატონო? ბატონო. მეც თქვენსავით ვზივარ არა? რა ვიცი მე რა ამბავია? რა ბრძანეთ ბატონო? რა მოხდა ნეტა? რა უნდათ? ვის ეძებენ? მე ვიცი ვის ეძებენ. ავტობუსის გამტაცებებს. ხო. არის თურმე ასეთი ბანდა, რომელსაც პატარა ტანის კაცი ხელმძღვანელობს. ხო. მეტსახელად ჩალმა. ჩალმა არა და. დატუმელი. ხო, რა იყო რა გაცინებს? პატარა ტანის, მაგრამ საშინელი ძალის პატრონი. ამოვა თურმე ავტობუსში და გამომწვევად უჭირავს თავი. დიახ. ამასობაში თავისი ძმაკაცებიც ამოლაგდებიან. ხო. შეაუგრავს თვალს ასია? ჰი? დიახ. ეცემიან ხალხს და დედიშობენ ატოვებენ სულ ყველას. ხო, ტანად პატარა ყოფილა. სიგარეტს სიგარეტზე ეწევა თურმე. ზოგჯერ რას ლაპარაკობ? მანქანის მოტორში შეძვრება, გააკეთებს იქ პატარა ჭუჭრუტანას და იქიდან უთვალ თვალებს უგამს. როცა ყველა მისიანი ამოვა, იქიდან ბრძანებლობს. რას რატო რა თქვა, რა უნდა მაგას რა, ა? ასმანეთს ვაძლევდი და გამეპრანჭა მეტი მინდაო. გაქცეულად ციხიდან და იმას ეძებენ. ედი შენი სამ მეთქი მივაფურთხე. ცხვირპილში. ასმანეთს არ მივცე, მაგრამ ვირიშვი. რას მიბრიალებ თვალებს შენი დედაც მეთქი. კაი. ხალხი. რაო, დაგვასხნენ თავზე სულ. დამენახვეთ ერთი. ხალხი ზის და რომელი ხართ ჩემზე უკეთესი და რა ვსკადრულობ ისეთ თქვენთვის რომ არ უკადრებიათ ჯერ. ნაგავი ხართ ყველა. ვაიმე, ნენა. ვინ ხარ კაცო შენ? ვიცანი. ვერ გიცანი. მაშინ მე გიცანი. ქურდი ხარ შენ და ქურდები ხართ ყველანი. ვაიმე! მე ვარ ქურდი? ო, შენა ხარ, რაცა ხარ. რა გახსინებს, ქალო? მთლად მთავარი. არა, ნენა. მე ვარ ქურდი? ო, ხო. რა თავში კაცო? შენა ხარ, რაცა ხარ. ყველაზე მთავარი. არ შეიძლება ასე არ გინდა. შენ ვინ გაუფლება ჩვენზე ასე რომ ლაპარაკობ? არა. რა იცი შენ ჩვენ ვინ ვარ? თუ იცი შენ რაც ბოდა? დიახ, ახლა ყველა ბოდავს. ყველა ბოდავს, მაგრამ რასაც მე ვბოდავ, იმაზე თვითონ ვაგებ პასუხს. თუ შენ აგებ პასუხს, მაშინ მითხარ. აი ეს კაცია ქურდი? თუ ეს? დაიცხენი მათ არს არ დაიწყამს. აბა შემომხედე. თუ შეგიძლია და მითხარი, შენ ჩემზე პატიოსანი ხარ? შენ რა იცი მე ვინ ვარ? გაბრაზებულია ბაცვაზე. რა ვიცი, ახლა ჩვენ უჭირს მაგას. იქნებ არაა ჭკუაზე. თქვა კაცმა რაც ხარ ქვეყანა ხომ არ დაუქცევია? კი მაგრამ რას ვერ ჩადა ეს რას? არ შეგვამკვა ამ სახალზე რა. თქვენ კი იცინით, მაგრამ რა ეს საქმე მაღლა სადაცება. თუმცა თქვენ მართალი ხართ. ვიცინოთ უნდა. მარქსი ამბავს, კაცობრიობას სიცილით უნდა ეთხოვებოდეს თავის წარსულსო. მაგრამ რა ეშველება ახლა ამ გაფუჭებულ საქმეს, ა? მე როცა მინდოდა ჩხუბი, მანდა მაინც მაშინ გათავდა ეს ჩხუბი კაცო. მერე აუცილებელია ჩხუბი. აბა როგორ? ჩხუბი აკეთებს საქმეს? არ აფუჭებს? კიდევაც აფუჭებს და კიდევაც აკეთებს. არა, მაინც მშვიდობა და სიკეთე ჯობია. ხანდახან ჩხუბიც სიკეთეა. ისეთი ჩხუბი მინახავს. იქ რომ დამდგარიყავი და გამშვებულიყავი, რა მოხდებოდა? ჩხუბში რომ მალე ადგენენ, ვლინდება სიმართლე. ჩხუბის მერე. მართალია, მაგრამ ხომ ჩარდება? კაცს არც მშვიდობის და არც ჩხუბის არ უნდა ეშინოდეს. აბა როგორ? იგი ორივესთვის ერთნაირად არის გაჩენილი. ორივეს თავისი დრო აქვს. მთავარია მიხვდე რა დროს რა უნდა გააკეთო. ამას თუ ვერ მიხვდი, ორივე ბოროტება. ხომ მართალს ვამბობ ბატონო ვატა, ჩხუბი და მშვიდობა ენა ერთი მწკუა, ჟირ ხოლო ბოროტებარე. ბატონო, ჩემი თვალჯერა აღერა ვატა ბატონი. მოჭოთი კოლო და გამოანი, ჩხუბი და მშვიდობა ადამიანი რთულია, მთელი სამყაროა. მეც ხშირად მიფიქრია ასე თვალიან და მუჟანს მორე საჭირო. თვალი რომ დაგიხუჭავს? მე რო თვალს დავხუჭავ, შინით ცავს ხედა მე. არასოდეს გინახია დახუჭული კუჭების ქვეშ ცა. არა. როგორ გას არასოდეს დაგიხუჭავ თვალი? არა, თვალი როგორ არ დამიხუჭავს? მერე აქ რა გინახავს კუჭების ქვეშ. სიზმარი. სიზმარი არა კაცო. სიზმარია თავისთავად სიზმარს თურმე ქართველებს ნახულობენ კაცო ეს ამერიკელმა დაამტკიცეს. მე გეუბნები ისე უკვე რა გინახავს ამის ქვეშ. აუცილებელი ხომ არ არის კაცო მაშინ დაგეძინოთ რა უბედურება ეს რა. აბა რა ხუჭე თვალი თვალი ხუჭე ჩემი ხატი ძალიან გთხოვ ჩემი ხატი ერთხელ მაინც დახუჭო თვალი კაცო. რა იყო რა მოხდება ერთხელ რომ დახუჭო თვალი. არ დახუჭავ? აბა მეორე თვალიც მეხუჭე და თქმა უნდა. ხედავ რა? ჰა? არა. აბა ერთი თითები მიდევ კუდუთუებს ასე კუდუთუებს ქვეშ, ნახეთ კარგად, ნახეთ, ნახეთ. ნახეთ ძალიან გთხოვთ. რა? აბა ეხლა ხედავ რამეს? აი ეს მე ხედავ რამეს? არა. როგორ სულ არაფერს ხედავ ასე? აუ. რატომღაც მე კი ვხედავ ეხლა კვახ და ჩიტი გაფრინდა ცაში. თქვენ რას ხედავთ? რას ხედავთ? ვალ. ამას ჩაძინებიან მან. მასე რას დაინახავ კაც? ძალიან ვიღლებ. ალბათ საქმეები გაქვს ისეთი. ხეხი არავინ ჩაადგას ძირს, ისედაც დაგვიანებული ვარ. შენ გეუბნები გალიბანდიანო. ეგ გალიბანდი კი არა, აბალახი. აბალახია თუ ჩემ ჩიგით ის არავინ ჩავიდეს. ჰა? ასეთი აბლავა ჩემ სიცოცხლეში არ მინახავს. სწორია ბატონო, სწორია. როა უნდა ყოფო ხესავით მაღლა გაჭირვებული. როა? როა და ნეხვის გროვა, რა მინდა ახლა მე? აქადე პაპიროსი რომ მოწიო იქნება. როა თუ მოწევა მინდა შენ დამიშლი თუ ვინ? მაგაზეც განცხადება ხომ არ გინდა დაგიწევათ? შენ ჭკუაზედია რო? თქვენ ყველა აჩერებთ ერთმანეთს და ასწავლით. ისე კი გინდათ ყველა ჩუმჩუმად რაც ხაზს კეთება. მე არაფერი არ მჭირს საჩუმჩუმელო. აგერ ვარ და რასაც მინდა იმას გავაკეთებ. მე რომ ხალხმა საზოგადოებამ ახლა ამ საზოგადოების ამბავს ნუ მასწავლი. მაგათ თავიანთი ამბავი მე მტხოვ. ხო. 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 ხო, ხო. ხო. რა სელონიერები მაგას თუ გაციხარ? ჩაბარებული მყავს ბატონო. ვინ ჩაგაბარა? ვინ ჩაგაბარა შენ? ჩვენ აბლამდეო ასე ვთქვა მოიქცევა რა უნდა შეიძლება დახოცავს ყველა. ვინ ვის დახოცავს მაგი ჯერ კიდევ საკითხავია. ისე მეც ისეთ საქმეს ვაკეთებ, ჯერ რომ არ გამიკეთებია და ამიტომ ზოგიერთი მთლიანად ვარ, თორემ ერთი რაც ჩემი სიცოცხლებით მინდა ისიც კმარა. მეორე მე დღეში ოთხ კოლო პაპიროსს ვლება და ახლა რომ არ მავწიო ვიღაცა შემომავტება აქ. გაუჩეროთ მანქანა ამ კაცს ერთი ორი წუთი. მომეშია. აი მე ნუ მოსწე ციგარეტს რა. ძალიან გთხოვ. ბავშვი მყავს. მე აგერ ვეწევი ღია ფანჯარასთან და შენი ჯექი და შენ ერთი რომ არ უნდა იკავ. ფანჯარას ხომ ხედავთ ბავშვი დგას. გაჩერდება როგორ ლევან გამო ფანჯარა არ გააღოს არავინ. ეჭი არ მუშაობს. წადი წევე შენი. ან რა უნდა ამ ბავშვს აქ, ჰა? არ უნდა იკადრო. რას კადრულობ? Что он сказал? Будьте любезны, переведите, пожалуйста. Он требует остановить автобус. Я протестую. Здесь нет автобусной остановки. Это безобразие. Это безобразие. Ну что ты говоришь, калбатоно? А если человек хочет? Раз не положено, значит не положено. Пусть терпит. Правильно. Правильно, ра. Что правильно, бичო, აბა რას Я с вами. რას? Ничего особенного, успокойтесь. Безобразие. ბიჭო, გამატარე. თქვენ ჩაბრძანდებით? ბატონო, ბუნების წიაღში ხო არ ინებები ხელაყენებას, ა? უჯგუშია თავი გიგოჯინე. წამოდი ბიჭო, აქ ჩარა. ქალბატონო ეკატერინე, ჩამოდი, მაცალე, ქალო, მოვდივარ, მაცალე. უი, აქანა ვერ ანა. ვერც აქანა ნენა. რა უფლებით გააჩერე ავტობუსი? ახლავე შეკრიბი ხალხი და წადი. რა ფეთში ვიდავ ხრაფში, ა? არც ერთი მგზავრი არ უნდა დარჩეს, პასუხს აგებ იცოდე საკუთარი თავით. მილიციის ინსპექტორი. გასაგებია? ორივე შევკითხო. სამი მეშოკის ქაღალდი იყო. არა, ორი მეშოკი იყო. სამი მეშოკის. ორი მეშოკი მოვიყვანე. ვის მოყვანე? ყელს გამოგჭერს. მე ხევსას ვერ მომჭერ ძირში. ვაიმე ნენა, გაჩუმე, ყველაფერზე ყბილი გამიგია, გაჩუმე, რა გინდა რა, ჩემი გაჭირვება მეყოფა. ეს ოხრე. Это вам. Это мне. Спасибо. Это еще раз вам. И это мне. А это все время вам. И это все мне. Спасибо. Спасибо. Да. А что это за цветы? Это зимние цветы. Они такими сухими и растут. Я помню чудное мгновение передо мной юности, мимолетные чистые. ღმერთმა აშენა მისი ოჯახი. არ მივიქცი სული? აბა აბა. გამიღვა კალო სა? ვაი, აგერ არის გამიღვა. მოდი. მოვდივარ! გამოდიო. შენ გეუბნები, ერთი კაციც რომ დარჩეს პასუხს აგებ იცოდე, დანარჩენს მერე გაიგებ. ახლა მოშორდით ერთმანეთს. მიდი. ამოდით ქალბატონო დროზე, ახლა მოგინდათ წამწამების ყურება. მიდივარ ჯერ, რა? ამდენი ხალხი თქვენ გელოდებით. დაჯექი, დაჯექი, თქვენ აგარ აშენათ ღმერთმა, მოვისვენე რა ფეხი. ხალხია. ძრიავე კაჟარი შეტვდა აგერა, აგერა. Что я так спешу? სულ გამისისხმენ და ფეხი. რა დაგემართა? ეკლებში ჩავა. ეკლებში რა გიდო რა? ხო? მოდი ბიჭი, მოდი, მოდი ჩემ. მოდი. ლევან შვილო, მოდი აქ. არ ბატონო ტყუილად ვენდუროთ იმ კაცს რა შეიძლება რა ყველა ზომებია რა მენიერი ბუნება არის. ერთი მეტად სერიოზულ კითხვა მაქვს თქვენთან რომ დაგეგმარებაში მომუშავე მეგობართან. საზოგადოების განვითარების რომელიც საფეხურამდე იარსებებს საზოგადოებრივი მეურნეობის გვერდით პირადი დამხმარე მეურნეობა. ო, ეს მეტად რთული საკითხია. მე საერთოდ რთულ კითხვას ვიძებე ყოველთვის. დამხმარე მეურნეობა კვების პროდუქტებზე მოსახლეობის მოთხოვნილების დამატებითი წყაროა და მას შედარებით საზოგადოებრივ მეურნეობასთან მეორადი მნიშვნელობა აქვს. ვითომ? თქვენ სხვანაირად ფიქრობთ? არა, მე სხვანაირად არ ვფიქრობ, მაგრამ დამხმარე მეურნეობა მაინც არა მეორე ხარისხოვანი. დამხმარე მეურნეობა ამარაგებს ბაზარს. ბაზარი რომ არ იყოს სად წავიდოდით ჩვენ? მაღაზიაში. სერიოზულად? მე რომ ბაზარში არ წავიდე და პროდუქცია არ ვიყიდო, თანაყოლილი კოლიტი მაქვს დღას. არა, შრომის ნაყოფიერების გადიდება, საზოგადოებრივ მეურნეობებში სასურსათო დოვლათის შექმნა განაპირობებს პირადი დამხმარე მეურნეობების თანდათანობით შემცირებას და ბოლოს მათ გაქრობას. გაქრობას? სიტყვა სწორია ყველაფერი ეს, მაგრამ ცხოვრება მაინც სხვანაირად მიჩვენებს. რას? Что же мне делать? Мне необходимо поспеть к поезду Кутаиси-Сочи. Не беспокойтесь, мадам, вы уже опоздали. Почему? Мы вас никуда не отпустим, все. Особенно я. Знаете что? Мы встретим Новый год у моей мамочки. Очень прошу. Честное С вами? Ну, конечно. Ой, спасибо, но... Вы можете остаться у меня. Нет, это... Почему же можно не у меня? ხო, ეგოიზმი ძნელი ამოსაძირკვავია. ხო? ვიცოდი მაგას რომ იტყოდით. მაგრამ მაგ უფრო რთულად დგას საქმე. უმეტესობა გადაიჩვენა მუშაობას ყველა ქალაქისკენ გარბის. სოფელი ფულის იოლად მშოვნელებით აივსო. ყველგან? ყველგან არა, მაგრამ ბევრია. დღეს პატიროსანი ადამიანი წვალობს, პატიროსანი შრომით ოჯახის შენახვა ძალიან გაჭირდა. თქვენ პარტიული ხართ? პარტიული რომ არ ვიტომ ვამბობ ამას. ამის დამალვა ახლა მთლად გავაფუჭებ საქმეს. დღეს პატიროსან ადამიანს გაჭერა უნდა. ჩალმა! ჩალმა! გავიხელეთ ავტობუსი! შენ დედალი და თუ იყოს. არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. არ უნდა. არ უნდა რა. არ გააჩერო ავტობუსი, ბანდის მეთაური ჩალმა ავტობუსშია. რომელია? უკან უიხედები. მილიციამ და სამხედროებმა რატომ არ აიყვანეს? ეგ შენი საქმე არ არის. რაც შეიძლება აჩქარე ავტობუსი. ნუ მოწევთ პაპიროს, გეხვეწებით, ნუ მოწევთ რა! ნენა, მე იტბინე გოუძელი შვილო. კი მე იტბენ ნენა, გოუძელი დედა, ვაიმე რაღა. რაშია საქმე? რაღა. ვინ მოხვდებს ცუდად? რაშია საქმე? როგორ რაშია ბატონო ინსპექტორო, ისე პაპიროსის მოძებას ნუ იტბინეთ, დავშვიდით კაცო, დავშვიდით დამხანაგებო. ეს ავტობუსი ჩვენია თუ სახელმწიფოსია გამაგებული. ეგ არაფერი კაი, ესე კაი, ესე კაი. უნდა გააჩერებ მისირება. გეიძიგე. მაშინ გააჩერეთ ავტობუსი. არავის არ შემთხვევაში, არა! ავტობუსი არ გაჩერდება! დევლებმა მოვლითამდე მოითბირეს. მორიგი მორიგი არ ვიცი მე. შენ გააკეთე შენი საქმე რაც გაკეთე. ჩემი საქმე მე ვიცი თვითონ. გააჩერეთ ავტობუსი თორემ. გიგრძალავ გაჩერებას! გაჩერებას გიგრძალავ! გიკრძალავ, მიკრძალავ. მავთული გამოვარდა სტრამლიორიდან. დამთარს ამ მშობელ ძაღლმა დადექე ახლა და აბოლე რამდენიც гинდა. Что происходит? გეიხედე ბიჭო, ისინი ხომ არ არიან? ჰა? ჰა? არა. პატიეთ პატივცემულებო, დედამისს ბავშვი გამოეპარა, რომ არ დავხმარებოდი არ შეიძლება და რომ არ მაპატიეთ, შეგაწუხეთ. მაპატიეთ. ჩვენ კი გული გაგვიხეთია. აგიცი მათანა? აგერა! აგერა! დაიჭირე! აგერა! ეგ არის! დაიჭირე თავი! ეგ არის! არ გაუშვა! ეგ არის! შენი შესწავლი უნდა მონახო შენ შობელ ძაღლო შენა! მაცალეთ! იგრა ქვაზე ნაკლები ფული არ მიშოვო! აგერ თავი დაანებე! ჩემზე მოდი! ჩემზე მოდი! შეეშვით! კარგი, შეეშვით მეთქი! მე სახლში აღარ მოვალ! Простите, пожалуйста. А что они там делают? Сватаются. Что вы говорите? Ой, как интересно, правда? Да, правда. Ой, как интересно. Скажите, რა უცებ დაღამდა? ღმერთო, არ მოკლა ღმერთო. გეღვწები არ მოკლა. მე კი ვიფიქრე რაცხა, მაგრამ რას ვიფიქრებდი? ახლა დაღუპვა და რა ვიცი. ვინ არის ეს თავხები? არ შეგჯამა ამ სადიზღარ მამა? არ დაგვეჩნდა თავზე კაცო? რა უნდა რა? ვინ ხარ კაცო შენ? ვინ გამაგებით ერთი? უხრამადლია შენი ცემა. ყურებზე ხახვი არ დამაჭრა. ჩამდი ახლა ერთის! დაჩექი. თავიანთ საქმეში. რა ხდის? ჩააგდეს? ჩააგდეს. შენ რა ქვია? ა? თინა, შენ? მე? ხან რა და ხან რა? ეს როგორ? იცი რა, შენ ძალიან გევხარ ერთ ჩემს მეგობარს. მართლა? შენც? მეც? მართლა? იმასაც შენსავით ლამაზი თმები აქვს. რანაირი? შენნაირი. თვალები? შენნაირი. მაინც მომიყევი რა როგორი? ძალიან კარგი. რამდენი წლისაა? ა? 16. 16-ის? ხო. მაღალია. ხო, როგორც შენ. მე როგორი ვარ? როგორც ის. რატო იცი? არაფერზე. მომიყევი რა რამე იმაზე? ერთხელ? ცხადია თუ სიზმარია? რა? აღარ მოსმენს. მგონი ცხადია. თუ სიზმარია? არა, აღარ მოსმენს. არა, უფრო ცხადია. მართლა. ერთხელ. მერე? გზაზე მივდიოდი. ა? აი მალე უკვე ჩემი სახლია. ხო. როგორ? გაფრინდა, დიახ. არა, როგორ არა, რომელიც ჩხუბობდა? ო, ის ჩვენ გავაგდეთ. აი ასე. დედა მომკლავს, მე გამათავე რა ხდება, სადა ვარ კაცო, სადა ვარ, რომელი საათია ეხლა? ახლა ჩემო ბატონო და ქალბატონო 10:50. არ მინდა, არ მინდა თქვენი არაფერი დაბანებეთ, აი, არ მინდა. მეტი. წამოდი, მე ვარ. რა ხდება? მივდივართ. სად მივდივართ? ჩქარობთ, ახალი წელი უნდა გავითენოთ საკუთარ ჭერქვეშ. ჩვენ ეხლა წავალთ და იმ კაცს მოვძებნით. იმ კაცს? გზაში რომ გადავაგდეთ. შენ არა ხარ კარგი კაცი. რას ერჩევდი იმ ადამიანს? შენ გონია მიმიძინა? არა. მე უკვე დიდი ხანია არ მძინავს, მაგრამ თვალს არ ვახელდი. ფიქრობდი, სადამდე მიაღწევს მეთქი. სადამდე ჩვენი უსამართლობა და უსინდისობა? სად დავტოვეთ ის კაცი? მართალი ხარ შვილო, მართალი. დავიწვი იმ კაცის საცოდავად. ამ შუაღამისას მგლების შესაჭმელად დავტოვეთ ის კაცი ტრიალ მინდორზე. ამდენი ხანია მოვდივარ და არც შემხვედრი მანქანა ყოფილა. არც უკან წამოგვწევია რა. ვაიმე ნენა. ვაიმე ნენა რა გვიქნია აი? ვაი. თქვენ ერთი პაპიროსის მოწევის გულისთვის კაცი როგორ ჩააგდეთ? რა გინდა ჯერ ჩემთან რა? რა ვიცი მე ის ვინ ჩააგდო? ჩაგმა გვეგონა. ჩალმა გვეგონა. რა შეგვიშინდა? ჩალმას ეგეთი ხელი არ ექნებოდა. გაჩერე. შენ მე მკლავში ხელს რატომ კიდებ? ჰა? მე ხელში რული მიჭირავს. გინდა გადაგყაროთ ყველანი. ჰა? შენ კაცი ხარ, ჰა? რა გინდა ჩემგან? მიმყავხართ არა? ვის გადავიკიდე ეს ამის დედა ვატირე? რა შერჩი ჩავარდი ამის დედა ვატირე მე? რატო კიდებ მაგას მკლავში ხელს კაცო, რატო? გინდა რომ გადაგვრჩე ხო? ერთი შენ რომელი ხარ? ადექი დამენახე. რა იყო? მე ვარ. და მეჩქარება. მართალია, გვეჩქარება, მაგრამ ისიც ხო მართალია, კაცი რომ გავწირეთ. მე არ გამიჭირავს და ვინც გაწირა, იმან აგოს პასუხი. მე ვიცია ფული მაქვს გადახდილი და ახალ წელს სტუმრები მელოდება სახლში. ხო მე არავინ უნდა მისცემ საგარე კამადრობას, უყურე შენ? რა ბუჩა დაგვიგდო მაგ შობელს. რა ბუჩა ძუძმა ხარ. კაცს პაპიროსის მოწევა მოუნდა და გააგდეთ უკან პაპიროსი გარეთ. გაცემ რა გახსოვთ აბუჩა. ბიჭო. თორე ამოგართულ სული. მე არც გამსვლელი არა ვარ! ამოდი უკან! გინდათ ის ქერი! გამაგიჟეს კაცი, გამაგიჟეს! ამოდი თორე ეხლა მე ჩამოვალ. ვაიმე ნენა, ჩხუბობენ! არიქად, მომეხმარეთ, კაცებო, ადექისე დახოცავენ ერთმანეთს. გეიძენი ბიჭო! სად ჩავარდი ეს რა უბედურებაა? ვინ არიან ესენი? Что случилось? Что происходит? Возвращаемся назад. Как назад? Почему назад? Искать того человека, которого выгнали. А зачем выгнали? Чтобы искать. А у нас так принято. Сперва выгоним, а потом ищем. Да, так принято. А как же мне быть самтредией? Какая самтредия? Ну что у вас, две სამტრედии? Даже три. ეს რა დათარსული დღეა, ვინ დაგვწყევლა ასე? რა ვქნა ახლა? ასეთი უსაშველო არაფერი მინახავს მე. სად წავიდა ამის? დედა ვატირე. მოვეხმარებო, მოვეხმარე. მადია! არა, ჩუბია, კარგი. დანევე თუ შენა გაყვინე. მეღვინება და ვღვინე. შენა! არა, არ გინდა, ახალი წერია. შენ ჩემ კაცი. მე ჩემ, მე არ ჩავაგდე. ჩვენი მიქცემა მინდა, მოვიყენე და ჩვენ უკვე ჩავაგდე. ამასა რა გინდა შენ ჩემ? ავტობუსი. ბედნიერები. ავტობუსი. შენ გაგიდება. გააჩერეთ რა! რა გინდათ ჩემგან? მე მამა რა ვარ. მე ოჯახი არა მყავს. მე კი არ მიმელია ნახალწელს სახლში. მაგრამ მე ჩემ სამუშაოს ვასრულებ რა. ჩემი განრიგი ვიცი. ყველას რომ დაუჯერო რა გამოვა? ეს სახელმწიფოს ავტობუსია. მე პასუხს ვაგებ. მართალია. იმაზე თუ აგებ პასუხს, პატიოსანი კაცი გარეთ რომ გააგდე და მგლების დასაჭმელად დატოვე. ხო, მართალია. ხო, ამაზე აგებ პასუხს. მართალს ამბობს, მართალს. შენ გააგდე კაცი გარეთ. ჩვენ მისი ცემა გვინდოდა, მოვიყიდეთ და შენ უკვე გარეთ გააგდე. აა, სწორია რა. შენ გააგდე ასე გამოდის. მე ჩავაგდე, არა? კარგით რა, ხალხო, კარგით გახვეწებით რა, არ გინდა ჩხუბი, არ გინდა სახლში და. მე კაცის მასადევნად მივდივარ, სახლში რომ ჩავაგდე. რა შვება? მე ავტობუსში ჩავაგდე. რა შვები კაცო? რა შვები, ე? მე უკვე ვერ გადავიდი. დაჯექი რომ გეუბნები, დაჯექი, ამოდი ზევით გეუბნები, ამოდი რომ შლაპარაკობ. მე გადავიღები. ვინ ხარ შენ? მე კაცის სადევნელად მივდივარ, სახლში რომ ჩავაგდე, აბა, ამოდი მეთქი რომ გეუბნები, ამოდი ზევით, ამოდი. ამოდი და შევიცადე. აი, აგერ დავწვევი და ამოხდა. ადექი ზევით, ადექი ზევით გადაგივლი. მე არ წამოვალ, არა, გამიშვი. რა ვაღვრია ეს პატიოსანი ხალხი? არ ვიცი კაცო. რა უსქნეს იმას, ვინც არა ვააგვრია პატიოსანი. პატიოსან ხალხს ვერავინ არ ევს. დედა. მინდასაც რა უყო თორე? დედა, რა გვიქნა მე თუ ჩავაგდე გაჩერებთ ეხლა. ვინ? რატომ მისცა მაგას? ვინ? რა უფლებით ატრიალებთ ავტობუსს უკან, რა უფლებით? თქვენ ყველანი პასუხს აგებთ. განსაკუთრებით შენ, განსაკუთრებით შენ! ანახავ თუ არა? ანახავ? რა იყო შე კაი კაცო, მშობლიურ მიწაზე არა ვარ? უკან სოფელს ახლა, მაგრამ მეცემა მაინც. მაგას მოუხდა, გაჩერდე შენ კაც გაჩერდე. გამატარე თუ კაცი ხარ, გამატარე. შენ რომ დაყუდებულ ხარ წმინდა ლაზარესავით, თუ ის კაცი მართლა გყავდა ჩაბარებული, რატომ ჩაგდებინე ძირ სხვას? დატო? არა ბატონო, ამოდი შენ დატო, ბიჭო. მე ცოტა თუ არა პატიოსანი რომაა და არ შეუძლია უპატიოსნო რომ. მოხარულენო ჰე ჰაი ჰა ხმალო ხევსურეთს მაჯებო თელავში თუშმა აქფერა მეფე ერეკლემ გაკურთხა საომრად ჯვარი დაწერა დერო დამშაგრე არ პირი წესია ბევრჯერ ყოფილვარ ამ ტყეში მაგრამ არ დამიტუნესია მოცოლე ერთი გავლესო ხმალჩახმალ ცეცხლის კვესია სულ წმინდად მოგამკერინო რაც ჩემთვის დაგითესია. Мы уже подружки. Мы будем с вами подружки. Ой, мы уже подружки. ბევრჯერ ყოფილვარ ამ ტყეში, მაგრამ არ დამიგნესია.